ეს გაგაცნო დაიწყო საქართველოს ფოლკლორის ეროვნული ფესტივალის მეორე ეტაპი. შესარჩევი ტური უკვე გაიმართა კახეთის, სამეგრელო, ზემო სვანეთის, რაჭა, ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის, სამცხე-ჯავახეთისა და მცხეთა-მთიანეთის რეგიონებში. ყველა აღნიშნულ რეგიონში ფოლკლორის დარგები საკმაოდ მრავალფეროვნად იქნა წარმოდგენილი. ფესტივალი საქართველოს მთავრობის, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერითა და ფოლკლორის ეროვნული ცენტრისა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ორგანიზებით იმართება. ტარდებაში და ქართლის ტური შეკრებილია ყველა რაიონის საყვითი და გამოყენებით ხელოვნების ოსტატი, ზეპირშეთქმულების ოსტატი და ასევე მუსიკალური ანსამბლები, ასევე ინდივიდუალური შემსრულებლების. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ქართული ფოლკლორის აღორძინებისა და შეთანხმების. საინტერესო ნამუშევრებია, მაგრამ ხაზგასმით მინდა აღნიშნო ბატონი ტატულაშვილი, ეს არის ისაკ ტატულაშვილის შთამომავალი და 4 თაობა მუშაობდა მეთუნეობაზე და ახლა წარმატებით მუშაობენ და ძალიან რამე ხარდა რომ ისინი წარმოდგენილი არიან ართა განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა ასევე დავით საათაშვილს ხის მხატვრულ დამუშავების ნიმუშებს